ემოციური კადრები და ინტერვიუ თურქეთიდან ამ წუთებში მიწისძვრით დაზარალებულ ადიამანში ქართველი მაშველები 11 წლის ბავშვს ეძებენ. ქრონიკამ მოზარდის მამა ჩაწერა, რომელიც საქართველოს მადლობას უხდის. მაკა აბულაძისგან შევიტყობთ უფრო მეც, მაკა პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ. ლევან, მადლობა იყო ის რისი თქმაც სპეციალურად ჩვენი ეთერის მეშვეობით ჩვენს რესპონდენტს ნევზად ბოსკუტს სურდა. ოჯახის ერთადერთი გადარჩენილი წევრი ჩვენთან საუბარში იხსენებს იმ საბედისწერო ღამეს, როდესაც 6 თებერვალს მიწისძვრამ ქალაქი ადიამანი სრულად გაანადგურა. მისი განმარტებით ის სიკვდილს მხოლოდ იმიტომ გადაურჩა, რომ სამსახურში იმყოფებოდა და თუმცა ამ კორპუსის ნანგრევებმა მისი ცოლის და ორი შვილის სიცოცხლე იმსხვერპლა და ახლა ქართველი მეხანძრე მაშველები სწორედ 11 წლის ბავშვის ცხედარს ეძებენ. ასევე ჩვენი რესპონდენტის განმარტებით იმდენად რთულია, რთულად შესასრულებელი სამუშაოა ამ ლოკაციაზე, რომ აქ სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსულმა სამაშველო ჯგუფებმა უარი თქვეს აქ სამუშაოების ჩატარებაზე მხოლოდ იმის მიზეზით, რომ მათი თქმით აქ პრაქტიკულად შეუძლებელია ცხედრის პოვნა, თუმცა ერთადერთი, ვინც ამ თხოვნაზე ოჯახის ერთადერთ გადარჩენილ წევრს უარი არ უთხრა, იყო ქართველი მაშველები, რომლებმაც პირობა მისცეს ჩვენს რესპონდენტს, რომ ისინი იქნებიან ბოლომდე მასთან ერთად და დაეხმარებიან, რომ იპოვონ მისი შვილის ცხედარი და როგორც თქვენ ახლა კადრებში ცხედავთ, მაშველები, ქართველი მაშველები უკვე მეორე დღეა და ამ დრომდე სამაშველო ღონისძიებებს ატარებენ. სამსახურიდან მოსულს დამხვდა ეს ტრაგედია. ჩემი ოჯახის ყველა წევრი ნანგრევებშია. ფაქტობრივად მიწისძვრა მთლიანად გაანადგურა ჩემი ოჯახი. ვცდილობთ თავი ხელში ავიყვანოთ და იმედი არ დავკარგოთ. ახლა ყველაზე მეტად ძალა და ნებისყოფა გვჭირდება. მადლობა მინდა გადაუხადო ქართველ მაშველს შალვას, რომელიც დახმარებას დამპირდა და ძალღონეს არ ეშურებს დანარჩენ ქართველ მაშველებთან ერთად, რომ ოჯახის წევრები მაპოვნინონ. თავდაუზოგავად შრომობენ ბიჭებმა, ვაჟკაცური სიტყვა მომცეს და ამის ძალიან მადლიერი ვარ. მადლობა ყველას, ვინც გვერდში მიდგას და მეხმარება. მადლობას ქართველ მაშველებს აქ თითქმის ყველგან ეუბნებიან. ამ დრომდე სხვადასხვა ლოკაციებზე მეხანძრე მაშველები სამაშველო ღონისძიებებს ატარებენ. ქალაქი ადიამანი კი ამ ტრაგედიის კვალდაკვალ განაგრძობს ცხოვრებას. მადლობა მაკა, ეს მაკა აბულაძე იყო.